მანამდე კი მომავალი დიპლომატის და მომღერლის ჯერია. ეს არის სიმონიანი 11 წლის თბილისიდან. ყველა ჯური მიყვარს, მაგრამ თემი კონდორია სოფონ იჟარაძემ. 2000 წელს მონაწილეობა მიიღო ევროვიზიაში. ძალიან მინდა რომ მითხრას კი. გამარჯობა. გამარჯობა. გაგვეცანით თუ შეიძლება. ერნეს სიმონიანი 11 წლის თბილისი. მინდა გავხდე დიპლომატი. დასგუნღერებ. Head the way what is love. ვამღეროთ. ვამღეროთ, აბა რა უნდა ვქნათ. What is love? Baby, don't hurt me. Don't hurt me no more. Yeah. I don't know, but you're not there. I give you my love, but you don't care. So what is right and what is wrong? Give me a sign. What is love? Baby, don't hurt me. Don't hurt me. No more. What is love? Baby, don't hurt me. Don't hurt me. No more. What is love? What is love? Finali mi dai tre. What is love? Ese che Ernest. Ernest. Am simghera, misma namghera ki ara zogadat. აი ამ სიმღერამ, აი ამ რაღაცა რიტმმა, აი ამ რაღაც ენერგეტიკამ პირდაპირ მაზულზე დამაჭირა ფეხი. რატო? გამახსენდა ევროვიზიაზე რომ ვიყავი. ო რატომ გაგახსენა ამ სიმღერა? აი ასეთი სიმღერები ჟღერდა და აი უცებეს უსიამოვნო შეგრძნება და მე უბრალოდ ესეთი მოლოდინის ის გამიჩნდა, როგორც იქიდან 15 წუთში გამომა დამამრმე სამშობლოში, აი მეგონა რომ აქიდანაც აი ესე გამიშვებდნენ. აი ხა შენ გინდა ჯავრი ერნესტზე იყარო? არა, ერნესტი არა, საერთოდ არაფერ შუაში, უბრალოდ აი ამ მუსიკამ ამ განწყო. იქ ევროვიზიული სიმღერა ხო იყო თან? ვიცი გადაცარება რაღაცა დენგდენგდენ გრამბი. კიდევ კარგი რომ ჩვენ არ ვართ ევროვიზიაზე და დავუბრუნდეთ რეალობას. ერნესტ, მე შენს ადგილზე მივაწვევოდი უფრო დიპლომატიას. მე იმედი მაქვს რომ მოლაპარაკებების დროს შენ ბევრად უფრო დამაჯერებელი იქნები ვიდრე სიმღერის დროს. ნამდვილად მე არ ვიცი დიპლომატიაში როგორ გამოგდის, მაგრამ სიმღერა დამოგახსენო. აი მეტი მაქვს დიპლომატიაში უკეთესი იქნები ვიდრე სიმღერაში ხარ, მაგრამ არ დამეთანხმები ანდრის, ანდრის თავისი ისენია გამოცდილებები აქვს და სადღაც ხო ტრამვები და მაზოლები და სადღაც დააჭირე ფეხი ცუდად გილას, მაგრამ მე ძალიან კარგად გილას და ივნეულად. მე პირიქით 90-იანი წლების თაობა ვარ და ეს სიმღერები მოსმენილი მაქვს და ძალიან მიყვარს და ძალიან ახალისებს და მოკლედ, კარგი ბიჭი ხარ. შენ თვითონ გაერთე. გაერთე. დარბაზიც გაერთო, მე პირადად ძალიან გავერთე. მადლობთ რომ გაგვარდე. დავიწყოთ შეფასება ანრი. აი რო არ გამხსენებოდა ევროვიზიიდან, როგორ გამომაპანგურეს, ვიტყოდი კი ის, მაგრამ ამბობ არას.
ძალიან ცუდი არგუმენტი ქონდა, მე უბრალოდ არა. მეც არა. მე არც აიდან არ გამოვუპანგურები ვარ, მაგრამ მაინც არა შეიძლება. მადლობა ერნესტ. მადლობა ერნესტ. არ გას. ერნესტს არ გამოვიდა. ანრის უსიამოვნო მოგონებები აღუძრა და თან 4 არაც. ეს კოცნა ყველას, ვინც ჩვენს აქს გამოიწერს, ამის წინა დაჭრო ამ რელაქს. დიდი მადლობა, ძალიან მიყვარხარ.